დღეიდან კი GDS-ზე ყველაზე არაკორექტული შოუ იწყება. განსხვავებული პროექტი ამერიკული პოპულარული შოუს ანალოგია. ქვეყანაში მიმდინარე აქტუალურ და საინტერესო თემებს არაკორექტული შოუს მაყურებელი ორშაბათიდან ხუთშაბათის ჩათვლით სატირულ იუმორისტულ ჟანრში გაეცნობა. ვინ იქნება გადაცემის წამყვანი და რატომ უნდა უყუროს მაყურებელმა არაკორექტულ შოუს? ნათია ხარტიშვილი კი ამბობთ. ზომიერი იუმორი და ცოტა სატირა. GDS-ის სატელევიზიო სივრცეს დღეიდან კიდევ ერთი განსხვავებული პროექტი შეემატება. ის გახმაურებული ამერიკული პროექტის, The Daily Show-ს ანალოგია. ქართულ რეალობაში მისი სახელი არაკორექტული შოუ იქნება. წამყვანი სატირული უმორისტული მონოლოგის შემდეგ მაყურებელი საინტერესო სიუჟეტებს ჩართვებს და სტუმრებს იხილავს. ეს არის ამერიკული პროექტი. ეს პროექტი იყიდა GDS-მა, ჩამოვიტანეთ და უკვე ვიწყებთ წარმოებას საქართველოში ჩვენთან GDS-ზე, რა თქმა უნდა. ეს არის სატირულ იუმორისტული ფორმატის გადაცემა. პოლიტიკური სატირაც შეგვიძლია უწოდოთ ამას. და ეს არის ეხმიანება ყოველდღიურ აქტუალურ თემებს. ეს სამბლოკი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ შევეხოთ ყველა სფეროს. მონოლოგი ძირითადად მიეძღვნება პოლიტიკას, კორესპონდენტები შეეხებიან ყველა თემას, რაც მაყურებლებს არის ძალიან საინტერესო იქნება, ეს პოლიტიკა, სოციალური თემები და ასე შემდეგ. და რაც შეეხება სტუმრის ბლოკს, აქ დაუთმოთ საერთო დროს ყველა საინტერესო ადამიანს და ყველა თემას. გადაცემის წამყვანი სახალხო პირში მთქმელი ალეკო მახარობლიშვილი პირველი გადაცემის ჩასაწერად ემზადება. ეს მსახიობის დებიუტია წამყვანის ამპლუაში. ღელავს, თუმცა დარწმუნებულია, რომ მის მთავარ მოვალეობას იყოს ობიექტური პირნათლად შეასრულებს. წამყვანობა თავისთავად ძალიან კარგი რამ არის, ოღონდ ნერვიულობ, იმიტომ რომ არაფერი გავაფუჭე, იმიტომ რომ აქ მარტო მე ვარ, ნუ სცენაზე ხშირად ვარ ნამყოფი მერწმუნედ და იცით კიდეც და ისევე ფილმებში, მაგრამ ყოველ სხვა პარტნიორები ან თუნდაც ერთი პარტნიორი, რომელიც მიშველის ან სიტყვით ან გამოხედვით ან მანიშნებს ევიჭო რაშვები. აქ მარტო ვართ მე და ჩემი ძვირფასი კამერები და ეს ინფორმაციაც მართალია. გიორგი მარშანია შოუს ერთ-ერთი კორესპონდენტია. მსახიობობასთან ერთად დღეიდან მას ყოველდღე ჟურნალისტის ფუნქციის შეთავსებაც მოუწევს. ზოგადად პრობლემა არის კორესპონდენტების და ჟურნალისტების, იმიტომ რომ რაღაც აშკარად ჩანს ხოლმე რა პოზიციას იჭერენ. მე ვეცდები, რომ ესე არ იყოს. რა თქმა უნდა, ჩემი პირადი პოზიცია მექნება. თუმცა მე ვეცდები, რომ აი ყველა პოზიცია გავიზიარო და ყველა მიმართულები დავსაკითხები და რაც თავი თამამად. არაკორექტული შოუ დევიზით უფრო კორექტული ვიდრე ტელევიზია მაყურებელს ორშაბათიდან ხუთშაბათის ჩათვლით ყოველ დღე ზუსტად 22 საათზე უმასპინძლებს.